Festival Begani Tarabis, Sam Sakhals of the Vitsartesho Conference, Britain, and the Subjos Dajar is Ganat Lebis, Culturist, the Sportis, Sam Ministros, Hanam Shomlobis, Parglep, Shibatum Shigai Marta. Conference is Mizani Britain, Ulida Kartuli Hamasilabis, Gazere, Bakwernis, Cultural, Sazoga, the Brief, the Economic Organ Tarabashi. Conference is Monatila Begaits and Edinburgh's Festival of Bisgar Tenebis, Shepnis, Mizes, the Historia Sasa Festival of Tan, Tanam Shomlobis, Arma de Bully, Brit, and Uligamasilabis, Magalteps, Ganihilas, Tanitan, Tanam Shomlobis, Mizes, Abidas, Argabelli, Potentur, Tampinas, Abreptan, to sponsor Reptan Communicates, FTN Strategies, Shemushabistus. Festival Asagonis Natisa House, Na in Modelabis, Shesaka Informatis, Mizotabas, Romans, Festival of Espanitan, Tanam Shomlobis, Potter Sapos, Did Britannici, Aramarco, Festival of Shores, Tanam Shomlobis, Asa, Festival of Iskaitian. Თანამშრომლობას ადგილობრივი ხელისუფლების სტრუქტურებთან საერთო სტრატეგიების შემუშავების კუთხით, ფონდების მოძიების კუთხით, აუდიტორის განვითარებისათვის სხვა მიმართულებებით. ყველა უწყებას, ყველა სამინისტროს თავისი თემატური ფესტივალები აქვს, თუმცა ერთიანი პრომოუშენის, ერთიანი მენეჯმენტის განხორციელება და რა თქმა უნდა ამის ორგანიზება იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი იმისთვის, რომ სწორედ ფესტივალებმა მიიღოს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი გახდეს ჩვენი ეკონომიკური და საერთოდ კულტურული განვითარების. ამასთანავე კონფერენცია ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ბრიტანეთი არის ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანა, რომელიც საკმაოდ წარმატებულია ზოგადად კულტურის სფეროში, შემოქმედებით ინდუსტრიების განვითარების სფეროში, მათი გამოცდილების გაზიარება იგი თუნდაც იგივე მენეჯმენტის, ორგანიზების, მარკეტინგის კუთხით და როგორ შეიძლება ამის ინტეგრირება თუნდაც ტურიზმის განვითარების საკითხებში, ცხადია მნიშვნელოვანი.